მოგესალმებით, ჩვენ ახლა ვიმყოფებით Sphero Holdingში. Ეს არის დეველოპერული საინვესტიციო კომპანიებისა და ორი არასამთავრობო ორგანიზაციის გაერთიანება, რომელსაც აქვს თავისი მედია პლატფორმა, Sphero Productionისა და ახალი ამბების სააგენტო Sphero News-ის სახით. Როგორც Sphero Holdingის დამფუძნებელი გიგა წულეისკირი ამბობს, როდესაც ის ქმნიდა Holdings, მისი მთავარი მიზანი იყო ხალხის პრობლემების მოგვარებაზე ორიენტირებული ბიზნესის შექმნა. Მას ეს გამოუვიდა კიდეც, თუ როგორ, ამას თავად ბატონი გიგა მოგვიყვება. Sphero Holdingi არის ახალი სიტყვა ქართულ ეკონომიკაში, ვინაიდან ორიენტირებულია ყველანაირად სოციალურ მიმართულებაზე, ასევე სოციალურ პროექტებზე, და ეს არის ასევე ახალი სიტყვა პრობლემების მოგვარების კუთხით, ვინაიდან ჩვენ ყველა პრობლემაში ვხედავთ შესაძლებლობას და შესაბამისად ყველა პროექტი გვაქვს ორიენტირებული ადამიანების პრობლემების მოგვარებაზე განვითარებული ბიზნესის გზით. შესაბამისად ეს არის ახალი სიტყვა როგორც ეკონომიკაში, ასევე ბიზნეს სტრატეგიაში, ხდება პრობლემების მოგვარების ხარჯზე ბიზნესის განხორციელება, სადაც ყველა მხარე არის მოგებული და ნასარგებლები. Როგორც ხედავთ, Sphero Holdingში სამუშაო პროცესი მიმდინარეობს გუნდური პრინციპით. Აქ არ გვაქვს კაბინეტები, არც მე, არც კონკრეტულად პროექტების ხელმძღვანელებს, არც დეპარტამენტის ხელმძღვანელებს. Samușa ოცებით მუშაობთ და გუნდური მუშაობის პრინციპით ვაძლევთ მუშაობას. Რაც შეეხება მიმდინარე პროექტს, Sphero Holdingi განხორციელებს გრიგოლეთში ძალიან მასშტაბურ პროექტს, რომელიც შეიძლება 250 ცენტრიანი შენობა ნაგებობის აშენებით. Სადაც ეს არის უნიკალური სოციალური პროექტი, სადაც შენარჩუნებული არის მიწის 80% რეკრეაცია და შენობა ნაგებობა იქნება განთავსებული მხოლოდ 20%-ზე მიწის. Ეს ნიშნავს 4 სეზონის შექმნას გრიგოლეთისთვის, ეს ნიშნავს ახალი სამუშაო ადგილების შექმნას მოსახლეობის ადგილობრივი მოსახლეობისთვის და ეს ნიშნავს ახალი შესაძლებლობების გრიგოლეთისთვის. Sphero Holdingi აერთიანებს ორ არასამთავრობო ორგანიზაციას. თქვენ ეხმარებით მევახშეებისგან და შეჩერებული მშენებლობებისგან დაზარალებულ მოსახლეობას, რომ მოგვიყვეთ თქვენი სამუშაო სპეციფიკის შესახებ. Diak mă gândesc că ce anii asociația ne-am dat eu mare, băcere de mevașe bizgane, ce cerbu mișe nu bizgane, dar zare rebu adamiane, ce anii mușeau bispeți bizgane, dacă mare obșe am reușit, ce anii mătu ce aud samar tu lebriu consultația scoală pici ursat cum am dat să vă vizi automat interese, pentru că orice samu cala comi martu lebit, să vă sisli samar tu comi martu lebit, vă automatic alu mătgane lebit, să samar tu scoală instanția și a să vă ce anii cu ochi treba mediatori scroli rovat am văzut mola pare că bebit, unde s-a scrolat biuro și როდესაც უკვე საქმე ეხება გამოსახლების პროცესს და არაერთი გამოსახლების პროცესის შეგვიჩერებია. როდესაც ხელშეკრულებას აფორმებს მოქალაქეები, აუცილებლად იურიდიული კონსულტაცია უნდა გაიარო იურისტთან. იქიდან გამომდინარე, რომ არ იყოს ხელშეკრულებაში კაბალური პირობები, ჩვენ შეგვიძლია და მიმართოთ მოსახლეობას, რომ მოგმართონ, გაუწევთ ნამდვილად კვალიფიციურ იურიდიულ დახმარებას ჩვენი ასოციაციის იურისტების გუნდი. Gheorghe, Sphero Holdingi აერთიანებს რამდენიმე კომპანიას. Თქვენ გაქვთ ბიზნესისადმი ინოვაციური მიდგომები. Მოდი მოგვიყვევი მათ შესახებ. Ინოვაციური თანდათ ალბათ აღსანიშნავი იქნება, რომ ძალიან ახალი არის, რადგან ქართულ ბაზარზე არის შექმნილი ისეთი პროდუქტები, რომლებიც პირდაპირ ორიენტირებული არის მოსახლეობის, ამ შემთხვევაში ფიზიკური პირების პრობლემის მოგვარებას. Ასევე მინდა აღნიშნო, რომ სააქციო საზოგადოება Sphero Investi 2022 წლიდან შემოუერთდა თავისი ახალი ხედვებით და იწვევს ძალიან დიდ ყურადღებას ქართულ ბაზარზე, რადგან არის, ფიქრობთ, ერთ-ერთი ჯანსაღი რეალური საინვესტიციო კომპანია, რომელიც ბანკებისგან დამოუკიდებლად იზიდავს ინვესტიციებს, როგორც ფიზიკური პირებისგან, ასევე იურიდიული პირებისგან. Შესაბამისად, Sphero Investi არის კომპანია, რომელიც ახორციელებს ინვესტიციებს, თუნდაც მიმდინარე პროექტებში, ასევე გამოთქვას საუბარს და ფინანსოს სტარტაპ ბიზნეს ახალი იდეები და ასევე მისცეს შესაძლებლობა ფიზიკურ პირებს, ვინც დაინტერესებული არის თავისი ფულის დაბანდებით, შესთავაზოს Sphero Investi-მა ძალიან კარგი პირობები
ფულის დაბანდების შემთხვევაში და მისეს იმაზე მეტი სარგებელი ვიდრე ასე ვთქვათ შესაძლებელი არის აიღოს ბანკში. Გერგი, რას მოიცავს პროექტ თბილისური ეზოს კონცეფცია? Sphero Holding-მა ტოლობის ნიშანი დასვა ბიზნესსა და სოციალურ პასუხისგებლობას, ბიზნესსა და საზოგადოებრივ ინტერესებს შორის და ამის ნათელი ნიმუში არის პროექტი თბილისური ეზო, რომელიც Sphero Holding-ის ერთ-ერთი გამორჩეული პროექტია. Ჩვენი მიზანია დედაქალაქში დავაბრუნოთ კლასიკური, ტრადიციული, კულტურული მემკვიდრეობა თბილისური ეზოების სახით და ამავდროულად დახმარების ხელს უწვდით მოსახლეობას, რომ იცხოვრონ კომფორტულ, ხარისხიან და რასთავარია ღირსეულ გარემოში, ახალ ბინებში. Შესაბამისად, ჩვენ ასევე დახმარების ხელს უწვდით დედაქალაქის მერიას, თვითმმართველობას, რამდენადაც ამ უბნებიდან, ამ სახლებიდან გამოსული ხალხისთვის მერია ბიუჯეტიდან იღებს ბინის კომპენსირების თანხას. Შესაბამისად, ეს თანხა შესაძლებელი არის, რომ დაიზოგოს და უფრო გრძელვადიან, უფრო პროდუქტიულ პროექტებთან დაკავშირებით დაიხარჯოს. Ჩვენ ამზადებთ საგამოძიებო სიუჟეტებს, რომელიც საკმაოდ რეზონანსულია. მოგვიყევით, რამდენად რთული кейსები გაქვთ. Ჩვენი პროდაქშენის გუნდი ამზადებს სიუჟეტებს დაზარალებული ადამიანების შესახებ და ყოველდღურად საკმაოდ ბევრი ადამიანი მოდის დაუჯერებელი ისტორიებითაც კი აქ არ არის საუბარი, რომ აიღეს სესხი და ვერ გადაიხადას. ყოფილი შემთხვევა, როდესაც ადამიანის პირადობის მოწმების ასლით მოხდა ბინის სხვა ადამიანზე გადაფორმება და 5 წელი დასჭირდა ამ ადამიანის სასამართლოში მტკიცება იმისთვის, რომ მას არ ჩაუდია ერთად ბინა და 5 წელი დასჭირდა იმისთვის, რომ არ დაეკარგა საკუთარი უკანასკნელი საცხოვრებელი. Ჩვენი პროდაქშენის სიუჟეტ ის მიზანი არის ის, რომ ავამახოთ ცნობიერება საზოგადოებაში და იცოდნენ, რომ მევახშეებისგან შორს დაიჭირონ თავი, რადგან ისინი ზუსტად მოწყვლადი ჯგუფის წარმომადგენლებს ეძებენ, ვინც ვერ ერკვევა კარგად იურიდიულ ტერმინოლოგიაში არიციან საკმარისად საკუთარი უფლებების შესახებ და სწორედ ეს არის ჩვენი სიუჟეტების მიზანიც. Niko, Sphero News-ი არის ახალი საინფორმაციო ვებგვერდი და რაზე აკეთებ მუშაობისას ძირითად აქცენტებს? Მე და ჩემი გუნდი ძირითად კონცენტრირდებით ასე ვთქვათ, ინფორმაცია იყოს მაქსიმალურად სანდო და გადამოწმებული დღევანდელ ეპოქაში მოგეხსენებათ, რომ ძალიან რთულია ასეთი რამის გაკეთება და ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ ამ მასალებით ვიყოთ მართალი საზოგადოებასთან ასეთ. Steve Jobs-ი ამბობდა: დიდი საქმეები ბიზნესში არასოდეს კეთდება ერთი ადამიანის მიერ, ისინი მზადდება გუნდის მიერ. ამ სივრცეში ეს ძალიან კარგად იციან, სწორედ ეს არის მათი ყველა წარმატების მთავარი საიდუმლო. მთავარია, რომ აქ იციან ყველაფერი, რაც შეიძლება წარმოიდგინო, შეიძლება განახორციელო კიდეც.